ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლები ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდნენ მომხსენებლებმა ცნობიერების ამაღლების აუცილებლობაზე, ისტორიული საწყისებისა და ქვეყნისათვის ნატოში ინტეგრაციის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ყურადღება გაამახვილეს ასოცირების ხელშეკრულებაზეც, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი საქართველოს მრავალმხრივი განვითარებისა და თანამშრომლობისთვის. სტუდენტების საერთაშორისო განათლების ცენტრის მიერ განხორციელებულ პროექტებსაც გაენცდნენ. დაინტერესებულ სტუდენტებს საშუალება ეძლევათ დაწერონ არაუმეტეს 20 გვერდიანი თავისუფალი ნაშრომი ასოცირების ხელშეკრულებასა და მის მნიშვნელობაზე. გამარჯვებული სტუდენტები ფასიანი საჩუქრებითა და სტაჟირების პროგრამაში მონაწილეობით დაჯილდოვდებიან. ჩვენ ვისაუბრეთ ევროკავშირისა და ნატოს შესახებ ისტორიული პერსპექტივიდან, ვისაუბრეთ ევროპულ ღირებულებებზე და თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირისა და ნატოსთან ინტეგრაცია. რეალურად ეს ხდება ჩვენი ადმინისტრირებით, პოლონეთის საერთაშორისო განათლების ცენტრის შესახებ, ასოცირების ხელშეკრულების სამი მიმართულებით. კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ მესამე და მეოთხე კურსის სტუდენტებს და მაგისტრანტებს. კონკურსი გულისხმობს ნაშრომის დაწერას. შეხვედრა, რომელიც ეგეგმებოდა საერთაშორისო განათლების ცენტრის მიერ, იმდენად იყო მნიშვნელოვანი, რამდენადაც ჩვენი ქვეყნისთვის ნატოში ინტეგრაცია. მე, როგორც სამართალმცოდნეობის ფაკულტეტის სტუდენტი, მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს ევროპის მცოდნეობით კუთხის განათლება, აუცილებლად მივიღებ ამ პროექტში მონაწილეობას, რომელსაც ახორციელებს უშუალოდ განათლების ცენტრი ევროკავშირის. ასევე უმნიშვნელოვანესი იყო ის ფაქტი, რომ მივიღე დაწყვილებით ინფორმაცია, თუ რა საქმიანობს ნატო.